დევგავი მეორე რომ პირველ ივლისიდან 14 ივლისამდე ბიუჯეტში ნებისმიერ შენაძენ შესაძენ საშუალებაზე. აი წეგან რო ვაღობ, არ გამოიწევს თქვენ ზარალს. ეს ყველა ამ კითხვაზე ვისაუბრე ტრენინგის განმავლობაში. აუცილებლად შესყიდვა უნდა განახორციელოთ, არა დააფიქსოთ შემოსავალი და არა მოგებაობა. გავერკვიე უკვე ბიზნეს გეგმის შედგენა რა არის აუცილებელი, როგორ საჭიროებს ყველაფერი და ისე რომ იმედი მაქვს რომ გაამართლებს. ბორჯომში მინდა გავაკეთო ჰოსტელი. სამი ოთახი იქნება. დავიკეთებ მოწყობილი თავისი აბაზანებით. წელს კიდევ უფრო საინტერესო და დახვეწილი პროექტები შემოვიდა, რა ძალიან სასიხარულოა და ჩაერთენ ახალგაზრდები, რომლებსაც თავისი ასე ვთქვათ იდეები ჰქონდათ და ეს პროექტი აძლევს საშუალებას, რომ ეს იდეები უკვე რეალობად ვაქციოთ. სოფლად განხორციელებული არასასოფლო-სამეურნეო მიმართულება შეიძლება ჩაითვალოს პრიორიტეტად, რადგან როგორც ადრე ისე ახლანდელ პერიოდშიც მაინც უფრო სიმცირე არის ასეთი იდეების.